ეს ჯასასაა, რომელმაც 50,000 ჯერ ახსენანი კაცი. მე კიდე მისი ოპერატორი უნდა ვიყო, ამის გამო კი უნდა წავიდეთ რუსთავში. ეგ არის მეგობრებო, ისანში ვარ და რა ხდება დღეს? იუთუბერია მეგობრებო, ერთ-ერთი, Just Zaza. ნიკა TMG, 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 ნიკა TMG. გამოიწერეთ ნიკა TMG-ს არხი. ეხა მაგას უნდა შევხვდე რა და უნდა დავეხმარო ვიდეოს გადაღებაში მეგობრებო. საქმე იმაშია რომ მე რო აქ მოვედი, ანუ ის ეხა გამოვიდა დიდუბიდან, უბრალოდ სახლიდან ეხა გამოვიდა. ძალიან მაგარია, ძალიან. უჭვერი დაალაიქეთ ვიდეო. 6.5 hours later. მეგობრებო, ვინ მოვიდა? ამდენი ხანი ველოდი. რა გაყვირებს? დღეს რავი რაზე დაგასპოილერებ მეგობრებო, ძალიან მაგარ კონტენტს ვთავაზობთ ზაზა. ამიტომ მივდივართ ეხა რუსთავში რა. კი. რაღაც კადრებს რა თქმა უნდა ჩავსვავ, ანუ აი ძმაო, ხედავ, მეგობრობა და მოკლედ ჩამოვედით რუსთავშიც, არ ვიცი მგონი სადღაც 30 თუ 40 წუთი გაგვჭირდა აქ ჩამოსვლა, მაგრამ ის ვიცი ნამდვილად რომ უნდა დაასაბსქრაიბოთ ნიკა TMG-ს არხი. პირველად ვარ რუსთავში, აი ესე ჩამოსული და იმედია ნამდვილი მეგობარი. ხო არ დავარტყათ შემთხვევით? აი ეხლა ერთი რო დავწერო მხოლოდ. იასნა, მე ბიჭო, მე ეს რისთვის მაქვს წამოვედილი? გეი! Frozen. გაყინულია. რო თივში ჯობია ყველას ჩემო აზრით. ეს გაგისაჯია აქ ვთქვი? ბიჭო, კი. ცივი არ არის? ო, აქ კაია. აყურე უცებ ესე. მეგობრებო, ეხა უყურე როგორ დავარტყა რა, ანუ ერთს არანაირად არ დავწევთ როგორ გეკადრებათ. მოვიგე, იე. You know what time it is? მეგობრებო, ცოტა ხანი დავივისვენებთ ეხა ჩამოვჯექით. აბა, მუკბანკის დროა მეგობრებო. ჩიფსი. ე, კიდია, ნუ? აი არა. ჭკვიანია მეგობრებო, იცი რა გააკეთა ეხლა? ცელოფანი დავიჭირე წყალით. წყალი დავიჭირე ცელოფანით. ანუ ქარე, ანუ გაგათვალა რა. რატომ არ ვიცი, საეჭვო კაცი და აჩი, ხან აჩი, მე ვარ საეჭვო კაცი. ეს რა არის? ანუ ეს როგორ უნდა ამ ვიდეოში მგონი ის არ გაკრიტიკებებიც გვაქვს, არა? ხო. და მოკლედ, აი როგორი მომღერალიც არ უნდა ყოფილიყო, ყველა საკრიტიკებო. სახელი დამარწვა პროსტა. ანჯელინა ჯოლიოდა. აი ჩემო ძმა. მოკლედ მეგობრებო, გამარჯობა. ეხლა ვაპირებთ ხელის დადევას. მიდიო ხახუნე ჟორა! არა ძმა აი მოდი 96 უნდა გავყარო. 1 2 3 არა ძმა მინდა იქ კი ვერ არის კარგად ეს, ვერ 1 2 3 რაღაც სხვანაირი ტექნიკა. აუ ეს რა მაგარი რაღაცეებია რუსთავში. ჩემი აი პირველად ვარ მე რუსთავში. რუსთავში პირველად ვარ, ხო რამდენჯერ ვთქვა? მე წამო სტადიონზე. აუ მაგრამ მიტყდება ბიჭო, მიტყდება სტადიონზე. ეს ვისი ბურთია? და ყველას რო უთხრა რა აქედან რო გამოწეს. ბიჭო, ნიკა TMG-ს არხის ყველა გამოიწერეთ. ოპა, ოპა, მიცნეს, პირველად მიცნეს. მეც იცნობ შენ. TMG. გამოწერილი მყავ ხარ. აჰა, ეს ერთი და შენ რა გაწერია? ტიგსონა. აი ეგ ვარ, კი. ეს? აა, შენ ვიდეოს უყურებ ხოლმე. წე იყოს. ეს ეხა დავიწყებთ რაღაც. ზაზა, ამან გამოიწერა ეხლა ჯიარი ხარ. კაი. წავედით აბა. ტიგრები ხართ მეგობრებო. რა ვიცი. მეგობრებო, მეც გამომიწევენ სამში, აუ რა გასა, მოტივაცია ბუმ, რა? ეხა მგონი რა ქვია, ცხოვრებაში მეოთხედ მიცნეს მგონი რეალობაში. ერთი YouTube ლიგაზე მიცნეს. ბიჭო, არა ძმა, უნდა მოეჭვენინა დაალაიქოთ ვიდეო. მაგრამ ძალიან ცხელა, მაგრამ ღირს, ცხელა, მაგრამ ღირს. ისე სხვათა შორის რა ქვია, ანუ გუშინ იყო კვარას თამაში, თუ გუშინ წინ იყო აღარ მახსოვს. ხო, მე ან მყოლი ასე. რა ეხა იქნება ფინალი რა, როგორც იცით, ანუ შენ რას ფიქრობ მაგაზე, ვინ მოიგებს? ინტერი მოიგებს თუ PSG? შენ ეზით რომელი მოიგებს? რა მე მაინც ვფიქრობ, ალბათ ინტერი მოიგებს რა, ანუ მესმის. მესმის რომ ორივე ძალიან მაგარი გუნდია და ძალიან ძლიერები არიან, მით უმეტეს კვარაც რა. ხო. მაგრამ უფრო მგონია რომ ინტერი მოიგებს რა, რატომღაც უფრო ძლიერი მგონია ეს უფრო. მე მასე ვფიქრობ რა. ოკეი. მესმის რომ ხა მეც მინდა კვარამ რომ მოიგოს, მაგრამ უფრო არ მაინტერესებს კვარამ უნდა მოიგოს, მომეცი აქ. ეგა დავი. დააჭერებ? აა ვერ გავიკი, აა ეხლა ვერ გამოიწერ? აი ეხლა ვერ გამოიწერ? მადლობა. კრეატინ რამეს ვერ იტყოდი რა ქვია. TMG დაასკო შენ რაც მთავარი. სტრიმი ხო არ ექნება? სტრიმი გავაგებინებთ Discord-ზე. კი, საიმედქალ ხო იცი? მე ვარ სხვათა შორის იუთუბერი და მანდ სტრიმავ ხოლმე. კი, აბა რა. აი, მე მაგას ვიცი, გაიხარე. აი, რავი, ბავშვებო, პირიქით გამიხარდა თქვენი ნახვა და თქვენი და რავი, წარმატებას გისურვებთ. ალბათ ფეხბურთელები გინდათ გამოხვიდეთ? კი. არა. აა თქვენ აზრით ისე ვინ მოიგებს ანუ ფინალს და PSG თუ PSG რა ინტერი, PSG, რა ინტერი, რა ინტერი. Bro, can I Wait. Can I try? ეს რა ვარ დედა საღოლ რა გამაჩი. მეგობრებო, ეხა მე მიგებს. ეხა ეს გახდა ოპერატორი, იმიტომ რომ მივიდივართ სად? ტრენაჟორებზე მივიდივართ ჩემი ლოდისთვის რა. აბა რას იზაო? ეს უნდა გააკეთო. ბიჭო, ეს ა უნდა გაიჭინთო? ე რას აკეთებ ძმა? აი თუ ვერ აიწევი. ა რამას კი არ გავნეხე ეს. აი ეგ არა უშავს კაცო. გავრი ხო აიწევი? მაგას კი ვიცი. მოდი, აბა იცი რა უნდა გაკეთო ეხლა? ოპა! ეგ არის, ეს არის ჩემი კონტენტი, ხვდები? პროფესიონალ მოლოდინელად გადაწყდა, რომ გორში წასულიყავით მე და ზაზა. მაგრამ სანამ ეხლა გორის კადრებს განახებთ, იქამდე ძალიან მაგარი რაღაც უნდა განახოთ. Niggas saying they outside. Up like a cowboy. I'm the one that they envy like cowboy. I'm at the crib with your bitch, she came with a dress. აუ, ამ დროს მე რო ვარ რეიჯერ პაციენტებს რომ ვჭირდები და ამ რომ კაიფო. არა, დაკიდებიან რა. Christian Dior, Dior. I'm up in აი ამას ქვია მანქანა რა. აი ამის გამო ამბობ, ხო BMW რა Mercedes-ი, ხო? ბიჭო, თან აი როცა ძალიან სწრაფად მიხარ, თითქოს ისეთი შეგრძნება მაქვს. ისეთი შეგრძნება მაქვს ხოლმე, რომ თითქოს გული მივარდება ხოლმე. მე მეგობრებო, მე მგონი გადაგვედო გორში წასვლა, იმიტომ რომ დღეს ხო, ქარი იყო გამოცხედებული და წვიმა, მაგრამ სამაგეროდ ჩვენ უნივერსიტეტში, ალტ უნივერსიტეტში არის კონცერტი. და გამოვედი, გამატარეს დაცვა, მაგრამ ძალიან საშინელი ამინდი არის რატომღაც, მაგრამ აი როგორც ხედავთ, გადაფარულში ვართ. იქით ხალხია, ვარ მივიდეთ. აუ მაგარი საშინელი ამინდი არის. აი მეგობრებო, რატო არ წავედით გორში? წესი 16-ში უნდა გამოვიდეთ, 16-დან უნდა გამოვიდეთ ამინდები რა. და წესით დარიგით გორში წავალთ. მე შენი არა მჯერა. არის ვის, მაგრამ თუ არ ჯობია. შენი არ მჯერა. აბა ნახე შენი ბლოგი რომელი iPhone-ი არის? წელია. წავიდა მიდი შეუბერე ძმაო დასვამდით დავაი. Nice, nice, nice. რა იტყვით დღევანდელ კონცერტზე? ანუ კონცერტზე სეზონის შევსაბამად ხო. გირჩეული მე. ძალიან მაგარ ამინდში რომ დაგეგმეს და დააფორმეს. თქვენ აზრით გაერთვებით? იმედია, თუ პირველ ხელი არ შეცვალა, გავერთობდით. როგორ მოგწონს დღევანდელი დღე? ჯერ არ ვიცი. ყველგან და ყოველთვის. რა მუსიკა გინდა, აი რა მუსიკას ჩართავდი რომ ქალაქის ყველაზე გიგი, აი რა მუსიკაზე მართლა გაერთობოდი? რა მუსიკაზე მიხრი? ანუ რა მუსიკაზე რა მუსიკაზე იმას იცავდი? იმაზე. ოპაჩა. ოპაჩა! და პირველ რიგში მადლობას გიხდით ყველას მობრძანებისთვის. მიხარია ძალიან, რომ მძიმემ არ შეგაშინათ. თუ ჩვენი ივენთი მოგეწონებათ, მინდა რომ პატარა, ესე ვთქვათ, announcement-ი გავაკეთო. თუ გინდათ რომ ჩვენ შემოგვიერთდეთ თვითმმართველობაში და გინდათ რომ ესეთი მსგავსი ივენთები ან თუნდაც სხვა უფრო მრავალი და მრავალფეროვანი ერთად გავაკეთოთ. Hello friends and dear staff and dear professor. As most of you know me as a cool Indian guy who speaks Georgian. ერთი რამე მინდა ვთქვა. არის ცოტი დრო, არის ცოტი დრო. შენ კარგი, არის ცოტი დრო, არის Spilling drinks on my settee. Is this feeling go both ways? 'Cause I'm always with you. Feel the same as I do. მივიდით. კაი, გეყოფ მაგრამ. მოკლედ იმას გეტყვი, რომ აი როგორ მოგწონს აქაურობა რა დღევანდელი დღე. რატო? იმიტომ რომ წვიმს. შემდეგი კითხვა. შემდეგი კითხვა, რა ვიცი. კაი, რას ფიქრობ მაგალითად ზოგადად სამედიცინოზე? რას უნდა ვფიქრობდე, ორჯერ ჩავიჭერ. რა ვიცი, ანუ დადებითი და უარყოფითი. დადებითი არის ის, რომ არაფერი, უარყოფითი არის ის, რომ ყველაფერი. ხო. უარყოფითი ის არის, რომ ლიდერობაში კინაღა ჩავიჭერი? არა, არ ჩავჭერი. ერთობი? ძალიან მაგარი მუსიკა, ნოსტალგიური მუსიკაა ძალიან. ტრიუმვანდილი. ცოტა ხმა მაღლად, ცოტა. არ და ვიმყოფები. ამასაც აქვს ინსტაგრამი, ხო? სადაც სტორებს დებს ხოლმე ბლოგერი ვარ მე მოკლედ მეგობრებო. თუ გინდა ჩავსვამ შენ ინსტაგრამს, თუ გინდა. შენ ინსტაგრამს თუ გინდა ჩავსვამ, ან კაი, ჩვენ ისე რას ფიქრობ ამ იმაზე, კონცერტზე? ეხლა შემოვედი და რავი, ჯერ არაფერი არ მომწონს. მეგობრებო, დეზინფექცია აუცილებელი არის ჩვენ სამედიცინოზე რო ვსწავლობთ. სანამ თქვენ მოხვიდოდით, მოკლედ თქვენ ადრე მოვედი აქ და ძალიან კაი იყო თავიდან, ძალიან კაი ნოსტალგიური მუსიკები იყო. იყო? დღეს ესე რამე Come on girl. კი. ისე დღეს რამე ლექციაზე მოხვედით? რამე ლექციაზე მოხვედით პროსტა? თუ სოციოლოგიაზე ვიყავით და ნარკოტიკის იმაზე იყო რა. ავიდა. აი მეგობრებო, ეს არის მოიხედე? კარგი. დალა. დღეს გორში უნდა წავიდეთ მეგობრებო, მაგრამ სანამ გორში წავალთ შეხედეთ. ჯერ უნდა ვნახოთ რონალდინიო. უეჭველი. ალბათ გეცოდინებათ ახალი ამბებიდან, რომ რონალდინიო ჩამოვიდა თბილისში. იქ შეხედე ნახე რა მაგარია. ბარსელონა ჯერ. იო, მეგობრებო, ეხლა გიმბალს არ ვხმარ, ამიტომ არის ცოტა ესეთი არასტაბილური კადრები, მაგრამ დაიკიდეთ, დამიზარა ეხლა ამოღება. რა, არ შეიძლება, come on man. თუ აი წარმოიდგინე, ძაღლის შეყვანა თუ არ შეიძლება, მაშინ iPhone სტიდი როგორ შევა? Hey yo, what the fuck? რა კომენტარს გააკეთებდით ბატონო ისე ზადა? სამწუხაროდ გოლი ვერ შეტანთ, არ ვიცი. ჯასპერ ჩხორანია ნახე. ყველად დავხარჯეთ დრო, მაგრამ it's okay. მეგობრებო, მოვედით ავტოსადგურზე მოვედით და ეხლა ვრეკავთ, წესით ეხლა უნდა წესით კი არა და უნდა დავრეკავთ ძოთიაშვილსა. კაი დავრეკავ, ხა. ვიდეო ქოლით. A few minutes later. რა შევი დოთი ძმა, რა ვახარ? ბანაობ? აა კაი. წავება ეხლა. გორში. მარშრუტ რას და რას აკეთებ ნახე რა ინსტაგრამი? უი დაიცა და ისე მესაჯი. ან და არაფერი დაიკიდე. გორში რო ვიქნებით? აა ჩამოვედით. ჩამოვბრძანდით გორში. პირველად ვართ. პირველად ვართ. ტურისტები ვართ ჩვენ. ანუ ეხლა შეგჭირდება გიდი მეგობრებო. A few inches later. რა შევი რა ვახარ ძმა? რამდენ ხანი არ მინახი ხარ ძმა იმენა YouTube ლიგის მერე არ მინახი. ადრე უკვე გაჩქე გავს საფიე მაიკა. ისე საკმაოდ დიდი ხანი აგიყორე მე. როგორ? საკმაოდ დიდი ხანი აგიყორე. რა, გაიხარე. კი. რა, რომელი უნდა მოვცე რა? დაიცა აი ერთი ესე. იქ იყო. რა? რთულია ძმა, აიღე. რა? გაჩუქე ძმა. რა არის რა არ ერთ ხო ანუ რა არის ვაფშე? ფულია მართლა ოღონდ ეხლა. გინდა გაჩუქე თუ გინდა? არა რა უნდა ვაშუქე ანუ რა ანუ რისი ფულია მაგას გიკითხე? ირანული ფულია. რა არის ანუ? 500 მილიონი. აი ჩემო ძმა. კიდე რა ქვია, ძოთეში გავაბარებთ, რა ქვია, გამოიცნას რა ქვია, ჩააბარებ. აა 12 მარტში ქალაქში გამოდიო. ხო, უჭველი ჩააბარებ მაგას და რა ქვია, კიდე გილოცავ ახალ წელს. მადლობა ძმა. ბათონი ხო ჩამოგივიდა YouTube ბათონი. კი, კი. ამოვიღებ საქმე მინახა. გინდა მეორე ხელით როგორ მოახმარო? აი ეს. გინდა? აი ესე მოახმარო. მეორე ანუ ჯერ ერთით იყო და მერე. აი მიდი აბა ცადე. შენი საუკეთესო დავაი, წაიღე. შენი საუკეთესო ცადო. კაი რა. გაუმარჯოს. ჯანზია ძმა ეს. რა ვიდი? დავაი, კაი, დავაი. აა, ეს კაცი, ეს მაგარ მე. შენ? ვერა. სამი წლის წინაც ვარ. სამი წლის წინ იყავი პრაიმში ძმა, რო ვარჯიშობდი, ეხლა კი არა. რუსთავში ისე ძალიან თბილი ხალხი ცხოვრობს. თბილისთან შედარებით. გორელებთან მაგას ვფიქრობ. გორელებთან ეგ არ გამოვა. ჩვენ ამას შევძლებთ. ჩვენ ამას შევძლებთ. კაი, ანახე? კი. ოპა, აუ აქ რაღაც მინდა ვცადო, აქ მინდა ვცადო რაღაც. აა ერთხელ წინაზე ვანახეთ ხალხს და მაინც არ ქონდათ. ახე როდესაც კი. ნიკა, ვიდეოს ბარათებში, ვიდეო ბარათებში ხო ვერ ტოვებ. კი. არექს თუ მკითხავ, არექსი არ ვიცი. არექსი არ იცი? ხო, ეგ მაინტერესებდა, 30 60 Ti და RX 6700 XT მაინტერესებდა. Oh, he tried it. ეს ორი ასლანი გამაკეთო ვიდეოში გამომაჩენ? კაი, მიდი აბა. სამი ძმა. დამანახე? ეხა ის არის რა ქვია. მომატებული გაქვს? ხო, ეხა და და ჩემი ვლოგი აქ სრულდება. ჩემი ვლოგი აქ აი ამ კაცი სრულდება. ძმა. რა ვიცი, ძალიან კაი ვიდეო გამოვიდა ძმაო და რა გამოვა, იყო შენი. ეგ არის რა. სულ ეს იყო მეგობრებო, იმედია მოგეწონათ ეს ვლოგი. საკმაოდ ხანგრძლივი გამოვიდა და მე მგონი საინტერესო გამოვიდა. უეჭველი უნდა მოიწონოთ და დაალაიქოთ ვიდეო და დავამატებ იმას, რომ დოთიასთან შეხვედრა იყო ერთ-ერთი, რა ვიცი, უმაგრესი დღე ალბათ <laughs> ჩემ ცხოვრებაში. მართლა მაგარ გავატარეთ დრო და რა ვიცი მეგობრებო. გადადით და გამოიწერეთ ასევე დოთიაშვილის არხი. მიუხედავად იმისა, რომ 60 გამომწერი ყავს და ვერაფერს ვერ გავაკეთებ ეხლა. აბა წარმატებები. ბაი ბაი.